გამარჯობათ, გავაგრძელოთ სადაც გავჩერდით. Setup guide-ი ჩამოშალოთ. Და როგორც ხედავთ, გვაქვს არჩენილი add domain, რაც არის საიტის სახელი. დავაკლიკოთ ამას. Ახლა შეგვიკითხება, რომ ვიყიდოთ ახალი domain-ი თუ დავაკავშიროთ არსებული domain-ი ჩვენ საიტს. მე პირველად მაქვს ქართული საიტი, ამიტომ მირჩევნია, რომ g domain-ი მქონდეს. ამიტომ ვიყიდი მე g domains და მაგას დავმივაერთებ ამ ხილაკის გამოყენებით existing domain ჩვენ საიტს. მაგრამ შეგიძლიათ by new domain აირჩიოთ და იყიდოთ ისეთი domain-ი, რომლის სურვილიც გაქვთ. არსებობს ბევრი ქართული საიტი, სადაც შეგიძლიათ domain-ი იყიდოთ. ამ შემთხვევაში გამოვიყენებ namespace g-ს. მოძებნეთ სახელი, რომელიც გინდათ, რომ თქვენ საიტს ერქვას. ნახეთ თუ დაკავებულია. Anishop.gg თავისუფალია და წელიწადში ხერს 30 ლარი. ავირჩიო კალათაში დამატებას. და შემდეგ კალათას. თუ გადავიდე ჩემ კალათაში, საიდანაც უკვე შემიძლია ვიყიდო. ერთ წელს გამოვაშვი 30 ლარი, ავირჩიო რეგისტრაციას. ფიზიკური პირი. და დარეგისტრირეთ მე უთ თქვენი ინფორმაცია. უკვე ყველაფერს შევსებთ, მოგთხოვთ იმეილს, პაროლს, მობილურის ნომერს, მისამართს, პირად ნომერს, სახელს და გვარს. დაეთანხმეთ წესებს და დააჭირეთ რეგისტრაცია. უკეთესია თუ რა თქმა უნდა მობილურს ვერიფიკაციას გავუკეთებთ, კოდი მოვა ტელეფონზე და ჩაწერეთ აქ და დააკლიკეთ ვერიფიკაციას. შეგვიძლია იმეილს დავადასტუროთ, verify email. გამოიგზავნება ახლა ვერიფიკაციის კოდი. აი როგორც ხედავთ მოვიდა. დააკოპირებთ კოდს და დააკლიკებთ ისევ ვერიფიკაციას და ვერიფიცირებული იმეილს. კიდევ ერთხელ გადავალ კალათაში და დავაკლიკებ ყიდვას. შემდეგ აირჩიეთ ბანკი, რომლის ბარათიც გაქვთ. ჩემ შემთხვევაში ავირჩიე TBC ბანკს. და შევსეთ როგორც წინაზე ახსენე, საგრძნობ ბარათის ნომრები და დამცავი კოდი. გადახდა. შეიძლება კოდი მოგთხოვოთ, ტელეფონზე მოაკოდე. ჩაწერეთ ეს კოდი და გადახდა. ანგარიშიდან გამომიყვანა, ახლიდან შევალ ავტორიზაცია. და ეხლა როგორც ხედავთ, უკვე მაქვს ჩემი დომეინი, რომელიც არის აქტიური. სტანდარტული ჰოსტინგისგან განსხვავებით, Shopify მოითხოვს დომეინის DNS-ით გადამისამართებას. ამიტომ პირველ რიგში დავაკლიკოთ ჩვენ დომეინს. შემდეგ შევიდეთ DNS-ის მართვაში და აქედან გვჭირდება IP-ის შეცვლა და CNAME-ის შეცვლა. ეს ყველაფერი გავაკეთოთ. პირველ რიგში ავირჩიოთ ჯერ IP-ის გამოსვლის სახელი და IP-ში ჩავწეროთ შემდეგი IP, რომელიც არის Shopify-ის IP. და შენახვა. ამის შემდეგ ჩამოვალთ CNAME-საც იგივე გავაკეთეთ. CNAME-ზეც იგივე გავაკეთეთ. დავაკლიკოთ Anishop.gg-ს და CNAME-ში ჩავწეროთ shops myshopify.com. და კიდევ ერთხელ შეთანხმება. ამის შემდეგ შეგვიძლია უკან დავბრუნდეთ. გადავიდეთ ისევ Shopify-ზე. ავირჩიოთ connect existing domain. ჩავწეროთ Anishop რომელი საიტიც იყიდეთ, რომელი დომეინიც იყიდეთ. Next. ამის შემდეგ verify connection. როგორც ხედავთ, დაემატა ჩვენი დომეინი. მაგრამ ვინაიდან თავარ დომეინად ჯერ ისევ ჩვენი ძველ დომეინია დაყენებული, შეგვიძლია დავაკლიკოთ ახალ დომეინს. დავირჩიოთ აი ეს ხილაკი, set as primary, რომელიც თავარ დომეინად დააყენებს ჩვენ ახალ ნაკით დომეინს. Anishop.gg is now the primary domain for online store. რაც ნიშნავს, რომ Anishop.gg არის უკვე ჩვენი საიტის დომეინი. ახლა შევალ საიტზე Anishop.gg. როგორც ხედავთ, არ შედის იმ საიტზე, რომელიც გვაქვს აკეთებული, რადგან ჩვენ გვაქვს ჩვენი საიტი დაცული პაროლით, ანუ password protected-ია. ეს რომ მოხსნათ, პირველ რიგში გულიას გავთიშოთ. შედით online store. შემდეგ preference. დაირჩიეთ remove password.
გაუთიშეთ ეს ნიშანი აქ, restrict access to visitors with the password და შემდეგ აირჩიეთ save. შეინახება ახლა. ახლა რომ შევიდეთ ან დავრეფრეშოთ, control F5 -ით, უკვე გადავიდა საიტზე. ახლა ვინც ამ დომენს ჩაწერს, შეუძლია ჩვენი საიტი იხილოს. მადლობა ყველა დღესთვის, დღესთვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად მოიწონათ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.